თეატრის შესახებ ვაგრძელებთ თემაზე საუბარს სტუმართან ერთად, გუგა მგელაძესთან ერთად. ის დრამატურგია და შემოგვერდება ახლა სტუდიაში. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. გმადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად გილოცავთ მოკეთ ამ დღეს. ასევე მაყურებლებსაც ულოცავთ. დღეს მნიშვნელოვანი დღესასწაულია ჩვენთვის. და გარდა ამისა, ჩვენი დროშის დღეც არის, რომელიც სიმბოლიკის. მოკლედ შეგვიძლია საუბარი დავიწყოთ. და გუგა, ძალიან საინტერესო სტატუსი ვნახეთ თქვენი თეატრის შესახებ, სადაც აღნიშნავდით, რომ დრამატურგია არის უფრო თანადროული ვიდრე თეატრი. და შეგვიძლია ამის განმარტებითაც დავიწყოთ ერთგვარად და როგ ვითხრათ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ დრამატურგმა დღეს თეატრის ორგანულ ნაწილად იგრძნოს თავი და გახდეს თეატრიც უფრო თანადროული. კი ბატონო, მადლობა. ვიდრე თქვა ამ პრობლემაზე ვისაუბრებდე, მინდა მიხელ თუმანიშვილის ერთი პატარა ციტატა წაგიკითხოთ. ფიქრობ, ეს ძალიან აქტუალურია და მე ამ ციტატას მივაბამ ჩემს მთავარ სათქმელსაც. აი, მიხელ თუმანიშვილი ჯერ კიდევ თავისი ცოცხლისშივე გამოქვეყნებულ წიგნში წერდა ასეთ რაღაცას: დღეს ჩვენი თეატრი გავს დამტრულ მანქანას, რომლის ყველა ნაწილი უვარგისია. ჩვენი თეატრი შემოქმედებით კი არ არის დაკავებული, არამედ ურთიერთობების გარკვევით. არ შეიძლება მათ ჭუჭყიან ვნებათა თამაში ჩართვა. ისინი საძაგლები არიან, მაგრამ მე კიდევ უარესი ვარ, ოდესაც მათ სისაძაგლეში ვფარტხალებ. ყველაფერი ძალიან მარტივია წინ მშვენიერებისგან, როგორც ჩემი ცხოვრების გარიჟრაჟე დასაწყისში იყო. წადი, გაეცალი აქაურობას. როგორც ხედავთ, აქ ძალიან მკაცრია მიხელ თუმანიშვილი მაშინდელი თეატრალური მდგომარეობის შეფასებისას და მე ვფიქრობ, პრობლემა არ შეცვლა. ისევ იმ წრეზე ვტრიალებთ და რამდენიმე სეგმენტი უნდა გამოვყოთ. პირველი არის ის პრობლემა, რომელიც ენის კრიზისში მდგომარეობს. დაიკარგა ურთიერთობა, პრინციპში არ არსებობს სამკომუნიკაციო ენა მაყურებელსა და თეატრ შორის. ეს გამოიწვია ბევრმა მომენტმა, პირველ რიგში იმან, რომ სახელმწიფო თეატრი გახდა ზედმეტად ელიტური, შესაბამისად ეს პრობლემას უქმნის თავად ხელოვნებას, ხელოვნების განვითარებას და მეორე მხრივ სახელმწიფო თეატრი პრინციპში ოკუპირებულია სამხედრო ხელმძღვანელების მიერ. ჩვენ ახალგაზრდა დრამატურგებს თუ რეჟისორებს ჩემი კოლეგების დამეთახმებიან, არ გვაქვს საშუალება ზუსტად სახელმწიფოს დაქვემდებარებაში მყოფ თეატრებში დავდგათ სპექტაკლი, ვთქვათ, მათ არ აქვთ შეკვეთები, არანაირი შეკვეთები, არანაირი მოთხოვნილება, ვთქვათ, დაიწეროს პიესა ამ ადამიანის საკითხზე. მე დიდი სურვილი მექნება, რომ ვთქვათ, არსებობდეს შტატი დრამატურგის თეატრში, რათა დრამატურგმა სულფასოვან წევრად იქცნოს თავი. და რაც შეეხება იმ სტატუსს, რომელიც დასაწყისში ახსენეთ, ხო, ეს მნიშვნელოვანია, პარადოქსია ალბათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ამაში არის სიმართლის მაცვალი, კერძოდ ის, რომ თანამედროვე ქართული დრამატურგია, პიესა უფრო თანადროულია, უფრო აქტუალურია, უფრო პრობლემაზე ორიენტირებული, ვიდრე თეატრი, იმდენად რამდენადაც, ვთქვათ, თანამედროვე რეჟისორები, ქართული რეჟისორების ნაწილი ყველა არ მოხს ხედველობაში, ირჩევენ ისეთ ტექსტებს, რომელიც უკვე აღარ არის აქტუალური, მათ უთავსებენ რაღაც არადეკვატურ ფორმას და ვირებთ ნაპტალინს. ხშირ შემთხვევაში მაყურებელიც უკმაყოფილოა და შესაბამისად ჩემთვის მართლა მაშოკირებელი იყო იმის აღმოჩენა, რომ გაცილებით ადრე საბჭოურ პერიოდში თუ მერე დაწერილი პიესების კითხვისას ვიგრძენიოთ, ისინი უფრო აქტუალურად ჟღერენ დღეს, ვიდრე ჟღერდნენ მაშინ. თუნდაც ვთქვათ, თამაშ ჭილაძე რო ვახსენოთ, ან თამაშ ბაძაღო ვახსენოთ, და დღეს ალბათ ყველაზე აქტუალური და პროდუქტიული ლობის თვალსაზრისით საინტერესო დრამატურგი არის მოქმედ დრამატურგი ლაშა ბუღაძე, რომლის დრამატურგიული ალღო პრინციპში სწორად აფასებს მიმდინარე მოვლენებს და პათოლოგიურ ურთიერთობებს სახელმწიფოსა და ვთქვათ საზოგადოებას შორის. ძე გუგა, ჩვენ წინასწარმართად სტატუსთან ერთად საუბრობდით იმის შესახებ, რომ არის რაღაც მოსაზრებები გავრცელებული იმასთან დაკავშირებით, რომ თეატრს, თქვენდელ თეატრს რატომღაც უჭირს ვთქვათ რაღაცებთან შეგუება, რაღაც სიახლეები. თუნდაც თქვენ დაიწყეთ საუბარი თუნდაც ტექსტების შესახებ, რომელიც იმ სოციალურ რეალობას და გამოწვევებს ასახავს, რომელიც დღეს ჩვენ სახელმწიფოში და დღეს ჩვენ ყოველდღიურობაში არის. რა განაპირობებს ამას, რომ თეატრი ვთქვათ აი ამ მიმართულების ტექსტებისგან ცოტა იზოლირებულია, ჩაკეტილია და როგორც თქვენ ასე დადგმას თქვა, რაღაცა შეკრული წრეა, რომდენაც ვთქვათ არ გადის. მე ვფიქრობ, პრობლემა არის საბჭოთა კომპლექსებში, მოგეხსენება ტოტალიტარული სისტემის პირობებში, რეჟისორებს და მწერლებს ან ზოგად ხელოვნებს უწევდათ მეტაფორების მეშვეობით შემოვლითი გზებით სიმართლის გაჟღერება სცენაზე ტექსტებში.
და ეს ფორმა, ეს რაღაცნაირი ხერხი საბჭოთა სისტემის დანგრევის შემდეგაც ჩერჩა, ინერციით გრძელდება, როდესაც რეჟისორი, ანუ თქო თეატრი, ანუ თუ ავტორი ვერ ამბობს საქმეს პირდაპირ, თუნდაც ეს საქმე იყოს პირდაპირი ხისტი, დაუნდობელი, ვიღაცისთვის ვულგარული და პრობლემა უბრალოდ ამაშია, საბჭოთა კომპლექსებშია, რომელსაც ალბათ ჭირდება ახალი თაობა, ახალი ენერგია და მე თქო ერთი რაღაც ფრაზა მაქვს წლები აკვირატებული და მე ფიქრობ ეს ფრაზა ეხმიანება მიმდინარე მოვლენებსაც, რომ თეატრი თეატრიდან უნდა გავიდეს, გულისხმობ იმას, რომ და ეს მოხერხდა კიდეც ორი თქო ფესტივალის პირობებში, ახალი დრამის ფესტივალი თბილისში, რომელიც თქო დაიბადა ორი წელია უკვე არსებობს და ბათუმის მონოპიესების ფესტივალი, რომელიც საშუალებას გვაძლევს ზუსტად ჩვენ და არა თქო ისეთ შემდგარ რეჟისორებს და დრამატურგებს მსახიობებს, რომ თქო სათქმელი მე სწორედ როგორც დრამატურგმა ბათუმის მონოპიესების ფესტივალზე გავშღერდი, როგორც თქო სწორედ შემოქმედი დრამატურგი და ორი პიესა დაიდგა ალტერნატიულ სივრცეს ჩვენ ვაშუქებთ მონოპიესების ფესტივალზე. ძალიან კარგი გამოხმარება ქონდა, იყო სხვადასხვა ალტერნატიული ადგილები, თუმცა სანამ ჩვენ გადავალთ უფრო კონკრეტულ რაღაც მიმართულებებზე, აუცილებლად თქვენ როგორც დრამატურგს უნდა გკითხოთ ჩვენი საზოგადოების შეფასება, ჩვენი ის სივრცე რაც დღეს არის, ამდენად იძლევა იმ საშუალებას, რომ სწორედ იყოს თქვენთვის დაგონების წყარო, რომ დაწეროთ არაერთი თქო პიესა, არაერთი საკითხი, რამდენად თქო სპექტაკლის დადგმისთვის ეს ჩვენი სივრცე, ჩვენი ყოველდღიურობა რამდენად არის თამაკონებელი თქვენთვის როგორც ხელოვანის. შეუძლებელი არსებობდეს დრამატურგი, მწერალი თუ პოეტი, რომელიც და არსარგებლობდეს არსებული რეალობით, ბუნებრივია ყველა თქვათ არ ვაბობ სიტყვაჭეში, მაგრამ არამედ ყველა ნიჭიერი შემოქმედი ისრუტავს მიმდინარე პროცესებში, მიმდინარე პროცესებს და თქვათ აკვირდება მას, იმიტომ რომ იხარშება ერთად. კი ბატონო, იმიტომ რომ ავტო წერლობა რას ნიშნავს, ეს არის რეფლექსია არსებული სიტუაციის მდგომარეობის და მე ასე ვთქვათ ქართველ ავტორს გავუმართლა და ქართველ ხელოვანს, იმიტომ რომ ფუფუნება გვაქვს სამხრივ, პოლიტიკა იქნება ეს თქვათ თუ სხვადასხვა საჯარო სივრცეები, ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ტიპაჟებს და ეს ტიპაჟები გადმოვიდნენ თქოთ ამ შემთხვევაში თეატრალურ ტექსტებში, მაგრამ ეს ერთი მხრივ შეიძლება ვიღაცისთვის იყოს მაშოკირებელი, იმიტომ რომ მე მაგალითად როგორც დრამატურგს მიყვარს რაღაცების უტრირება, თქოთ ოჯახში არსებული გაუცხოების უტრირება, თქოთ რაღაცა მარტოობის უტრირება, იმიტომ რომ როდესაც თქოთ ავტორი ცდილობს გამძაფროს ესა თუ ის საკითხი, ის უფრო მეტად ხელშესახები ხდება და მეტად იძლევა მისაშუალებას, რომ თქოთ ჩიხიდან გამოვიდეთ, მაგრამ მე მაინც გონია რომ ავტორი არ უნდა ეძებდეს გამოსავალს ავტომ და დასვას საკითხი. გოგა, ასევე მნიშვნელოვანი საკითხია ერთის მხრივ ამ სივრცეების გახსნა დამწყები ავტორებისთვის, დრამატურგებისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ შეიძლება გავხადოთ ეს სივრცეები კლავად მიმზიდველი მაყურებლისთვის. თქვენ ახსენეთ რამდენიმე მიზეზი, თუ რატომ შეიძლება ეს წრე ჩაიკეტა, ეს შეიძლება იყოს იგივე გაუცხოება, თქვენ აღნიშნეთ, რომ საკომუნიკაციო ენა არის შეცვლილი, თეატრი შეიძლება იყოს მხოლოდ ელი ტებისთვის, რა სხვა მიზეზები შეიძლება დავინახოთ კიდევ იმაში, რომ მაყურებლისთვის აღარ არის ასე ვთქვათ მიმზიდველი ეს სივრცეები და როგორ შეიძლება გავხადოთ უფრო ღია და მიმზიდველი? ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც არ არის მაყურებლისთვის მიმზიდველი თეატრი, არის ის, რომ თეატრი და თეატრალურობა გადავიდა პოლიტიკაში და შესაბამისად ჩვენ ყოველდღე ვაწყებით რაღაცა აბსურდულ თეატრალურ დადგმებს უკვე სახელისუფლებო სექტორში და მაყურებელს, რა თქმა უნდა, აღარ დაინტერესდება თეატრით, იმიტომ რომ სანახაობრიობა არის გამოსული თეატრიდან, მაგრამ მეორე მხრივ არის ასევე ფორმების კრიზისი, ჟანრების კრიზისი, როგორც უკვე გითხარით, მათომის მონოპიესების ფესტივალი იყო ორიენტირებული ზოგადად კონკრეტულად მონოპიესების ჟანრის პოპულარიზაციაზე, რაც არასდროს ყოფილა პოპულარული და თქვა ასე აქტიურად არავინ მიმართავდა ამ ჟანრს და უფრო მეტი ინტერესიც იყო, როდესაც მაყურებელმა იხილა განსხვავებულ სივრცეში, განსხვავებული თეატრალური დადგმები და ძალიან რადიკალური დადგმები მათ შორის, თუნდაც თქვა ჩემი პიესა რო ავიღო ღდელი, რომელიც დავდგით ზღვაზე და ეს იყო საინტერესო, ასე ვთქვათ, პრობლემაზე ორიენტირებული სპექტაკლი. მე ვფიქრობ, რომ მაყურებლის მიზიდვა შეიძლება რამდენიმე გზით. პირველი არის ფორმების სიახლე, ჟანრობრივი სიახლე და ნაკლები პათეტიკა, ვთქვათ, სცენაზე. ამ ბოლო დროს, ვთქვათ, იმდენად
დიდი სიყალბე ისმის თეატრიდან, რომ მე როგორც მაყურებელი სული აღარ მიშდება, რომ ვთქვათ ვიარო კლასიკურ თეატრში, რომელიც დაშტამპულია სამწუხაროდ. ანუ რეალურად თქვენ როგორც თქვით, ერთ-ერთი ვთქვათ მიმზიდველი ნაწილი არის ისიც, რომ ვთქვათ ჩინაარსი, ის რეალობა რაც მაყურებელთან ახლოს იქნება და ასე სიცი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიყავით კიდევ ერთხელ ვიტყვი მონოპიესების ფესტივალზე და მართლაც გასხოვებულიყო ჩემთვის პირადად ეგრე იყო. მე ძალიან მომეწონა, შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი და ბოლო შეჯამების სახით მინდა კითხოთ გუგა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის რეზონანსულობის საკითხი, გამოხმაურების საკითხი. აქ ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე კუთხით დავსვათ საკითხი. ერთი საკითხი არის ის, რომ თქვათ თეატრში მიმდინარე მოვლენები უნდა განიხილოს ხალხმა უკვე, თუ უკვე ავტომატურად უნდა აისახებოდეს თეატრში გადატანილი თუნდაც ის სოციალური პრობლემები, ის საკითხი, რაც ყველაზე მწვავე აქტუალურია და ისე სწრაფად ვერ მუსირებს, პირდაპირ ასახვა უნდა პოვო საზოგადოებაზე. როგორ არის დღეს ეს ჩვენთან და რეალურად თეატრის მიზანი რა უნდა იყოს დღევანდელ რეალობაში? პასუხობს კი დღევანდელი ჩვენი თეატრი იმ გამოწვევებს, იმ საჭიროებებს, რაც დღეს არსებობს. ბოლო შეკითხვით დავიწყებ. თანამედროვე ქართული თეატრი არ პასუხობს მიმდინარე გამოწვევებს. თეატრი უნდა იყოს აქ და ახლა, მას თა ეს ფუნქცია ქონდა ანტიკურ საბერძნეთში და მერე თქო შექსპირის პერიოდში. შექსპირი ზუსტად საკუთარ დროს რეფლექსირებდა, მაგრამ დღევანდელ პირობებში მე ყოველ შემთხვევაში მიჩნდება იმის განსა, რომ რაღაცა ბალანსი დაირღვა რეალობასა თეატრ შორის და თითქოს ზღვარიც მოშლილია. მაგრამ მეორე მხრივ ჩემთვის ვთქვათ კარგი სპექტაკლი არის ის, სადაც მაყურებელი არამხოლოდ ტაშ დაუკვირს, არამედ აღშფოთდება კიდეც, იმიტომ რომ თუ სპექტაკლზე არაერთგვაროვანი აზრი არ მოისმინა რეჟისორმა, მსახიობმა თუ დრამატურგმა, ის სპექტაკლი ჩავარდა და ისნიშნავს შემოქმედებით კასტრაციას. და მეორე მხრივ ვთქვათ, როდესაც საქმე მიდგება სრულფასოვან შემოქმედებით ვთქვათ ტრიადაზე, მე ვგულისხმობ მსახიობის, დრამატურგის და რეჟისორის ურთიერთობას, აქაც პრობლემებია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დრამატურგის ფუნქციებში იჭრება რეჟისორი და ეს ვთქვათ უკვე სამხატვრო ხელმძღვანელები რატომღაც ამ ფუნქციებს ითავსებენ და ფატრავენ თუნდაც კლასიკურ დრამატურგულ ტექსტებს. და მე როგორც დრამატურგი გამიმართლა იმაში, რომ ვთქვათ შარშან მართლა ფენომენალური შემთხვევის წინაშე აღმოჩნდა, როდესაც უყურებდი საკუთარ სპექტაკლს და მე ახტაცებული იყო საკუთარი ტექსტით კი არა სპექტაკლით, იმიტომ რომ პიესა იქცა სრულფასოვან წარმოდგენად და ამაში დიდი მადლობელი ვარ მე ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო მსახიობის ინტელექტუალობის კუთხით და ასე თქო სათავის საქმის პროფესიონალური ცოდნით, გიორგი ყურავათი და არჩილ გოგუაძით. და ეს თქო ის ხალხია, რომელსაც არ ეძლევა საშუალება დადგან სპექტაკლები საჯარო თეატრალურ სივრცეში და სამწუხარო ფაქტის წინაშე დავარ დღეს. წარმატებები უნდა გისურვოთ გუგა. დიდი მადლობა, რომ დღეს იყავთ ჩვენი სტუმარი. გუგა მგელაძე, დრამატურგი იყო ჩვენი სტუმარი მეორე ნაწილში და ვსაუბრობდით ისევ და ისევ თეატრის შესახებ.